ვიყურებთ თქვენ ჩვენ ვიმყოფებით საქართველოს პარლამენტთან. სხდომა დღეს დანიშნული, როგორც იცით, პირველი სხდომა და ჩვენ შევალთ სულ ცოტა ხანში შიგნით. ძალიან საინტერესო და განსხვავებული სხდომა, იმიტომ რომ მხოლოდ ერთი პარტია იქნება დარბაზში. დღეს პოლიტმეტრი მთლიანად იქნება ჩანაწერში. ჩვენ ყველა დეტალს შემოგთავაზებთ, იმას რაც იქნება საინტერესო, როგორც დერეფნებში, ასევე დარბაზში, ასევე უშუალო კომუნიკაციისას, ვინაიდან თქვენ იცით, რომ ჩვენთან არ მოდიან ეთერში უმრავლესობის ქართული ოცნების წარმომადგენლები. მოდით სინჯავთ და ჩვენ მივალთ მათთან თან ასეთ მნიშვნელოვან დღეს, როდესაც ისინი ყველანი არიან ერთპარტიული პარლამენტის შეკრების მოწმეები. ნინო, შევხვდებით შიგნით, მანამდე რამდენიმე ადგილი აქვს, სადაც აქტივისტებს ვნახავ და შემდეგ საკანონმდებლო ორგანოში უკვე მოსულ დეპუტატებს შევხვდებით. მათი ნაწილი ახლა შემოდის გვერდითა შესასვლელიდან და ვნახოთ იქ რა ხდება და შემდეგ უკვე შიგნით ვიქნებით პარლამენტში. რუსეთის ჰიმნი ისმის პარლამენტის შენობასთან. მანდატით არის მოსული, აგერთ შეგიძლიათ ნახოთ რომ ნამდვილად იგი არის პარლამენტის დეპუტატი და ჩვენ უბრალოდ გვინდა რომ ჩავლებთ გაგვიხსნა გზა და შეუშვან პარლამენტის რიგით დეპუტატი. გადავინაცვლოთ სხვა ადგილზე, ზებრა ალბათ ძნელი მისახვედრი არ არის თუ რატომ. იცით რომ ბიძინა ივანეშვილს ყავს ზებრა და ამ აქტივისტებმა დეპუტატები შეადარეს ზებრას. დაიცავი არჩევანი, ასეთი წარწერით დგანან აქციის მონაწილეები პარლამენტის გვერდითა შესასვლელთან. ჩვენ გადავინაცვლებთ ახლა პარლამენტის უკანა შესასვლელთან, საიდანაც მედია უნდა შევიდეს საკანონმდებლო ორგანოში და ჩვენც მივალთ იქ პარლამენტის უკანა შესასვლელთანაც. შეიკრიბნენ აქტივისტები, სადაც ჩვენ ამოვედით ახლა, საიდანაც უნდა შევიდეთ პარლამენტის შენობასთან. დიდი გამოცდილება გაქვს დეპუტატობის, თუმცა უპრეცედენტო შემთხვევა, როდესაც ერთპარტიულად იკრიბება პარლამენტი. აი, რა პოლიტიკური პოზიცია შეიძლება ჰქონდეს ამ დროს უმრავლესობის ერთ-ერთ ლიდერს? მე ვერ დავარქმევდი უპრეცედენტოს იმ გარემოებას, როდესაც ჩვენ მარტო გვიწევს მუშაობა საკმაოდ ქვეყნისათვის საგანგებო მნიშვნელოვან საკითხებზე. კონსტიტუციას პრაქტიკულად ის ცვლილებები, რაც აუცილებელი იყო, მარტო მივიღე. საარჩევნო კოდექსი და საარჩევნო კანონმდებლობაც, მიუხედავად იმისა, რომ შეთანხმება არსებობდა, პრაქტიკულად მარტო მოგვიწევს ამ საკითხებზე მუშაობა, მარტო მოგვიწევს იმაზე მუშაობა, რასაც ქვია სახელმწიფოს ბიუჯეტი. და ეს სახელმწიფოს ბიუჯეტი არის ის აუცილებელი დოკუმენტი, რომელმაც უნდა განაპირობოს ფინანსური უზრუნველყოფა და განაპირობოს იმ სტრატეგიული გეგმების, რაც ყოველისა და ბატონო, აი ეს დისკომფორტული პოლიტიკური თვალსაზრისით თქვენთვის არ არის? მე რასაკურველია, დისკომფორტი არის, პრობლემაც არის, მაგრამ ჩვენ უნდა ერთი რამე გვახსოვდეს: გაცილებით მეტი დისკომფორტი და მეტი პრობლემები შეექმნება სახელმწიფოს, თუკი არ ექმნება ბიუჯეტი, თუკი არ ექმნება სახელმწიფო სტრუქტურები და თუკი აუყვებით იმ გეგმას, რასაც მავნებლური გეგმა ქვია, რომელსაც მე მაინც იმედს ვიტოვებ, რომ პასუხისგებლობა ქვეყნის წინაშე, საერთაშორისო პარტნიორების წინაშე მაინც დაძლევს იმ დესტრუქციის სურვილს, რომელიც ნაცმოძრაობის ლიდერობით აი ამ კლასტერს გააჩნია. ვინმე წარმომადგენლობითაც დაჭრება 2020 წელს
ეცეთ პრიმიტივიზმი არც თქვენ გახასიათებთ როგორც ჟურნალისტ და არც მე მახასიათებს რომ გადავიტანო ჩვენი საუბარი რაღაც კონკრეტული პიროვნებების გადაწყვეტილებაზე. ყველა ნებისმიერი ადამიანი, ნებისმიერი პოლიტიკური სუბიექტი, ვინც გადაწყვეტს რომ პარლამენტში შემოვიდეს და აი ამ ბულინგის, აი ამ ატმოსფეროს როგორმე გაერიდოს და გამოეწიწკნოს ხელიდან, რასაკვირველია, გაცილებით მეტი პასუხისგებლობით პასუხისგებლობის დემონსტრირებას გვახდენს ქვეყნის წინაშე, ვიდრე ეს ადამიანები, რომლებსაც გადაწყვეტეს რომ დესტრუქციის გზითი არის. ირაკლი კობახიძე მოვიდა საქართველოს პარლამენტში. ჩვენ დარწმუნებული ვართ, რომ მოახლოეს დღეებში ოპოზიციის დიდი ნაწილი შემოერთება საპარლამენტო მუშაობას. მნიშვნელოვანი არის ის, რომ საბოლოო ჯამში გაივლოს ზღვარი ჯანსაღ და არაჯანსაღ ოპოზიციურ პარტიებს შორის. არაჯანსაღი პოლიტიკური პარტიების ადგილი საქართველოს პარლამენტში და ქართულ პოლიტიკაში არ არის. ჯანსაღ ოპოზიციურ პოლიტიკურ პარტიებს უნდა მიეცეს იმის შანსი, რომ მაქსიმალურად ჩაერთონ საპარლამენტო მუშაობაში და პოლიტიკურ ცხოვრებაში. საქართველოს პრეზიდენტი მოვიდა პარლამენტში და ის გახსნის ამ სხდომას. ნახოთ ახლა ცოტა გვერდიდან რა ხდება სხდომათა დარბაზში. ჩვენ ვიმყოფებით იმ ადგილზე, სადაც ჟურნალისტები იმყოფებიან, მედია სწორედ აქედან აშუქებს პროცესებს. 2020 წლის 31 ოქტომბერს არჩეული საქართველოს მეათე მოწვევის პარლამენტის პირველ სხდომას გახსნილად ვაცხადებთ. მოსალოცი ამბავია. ჩემი საზრით ეს მოსალოცია საქართველოსთვის, იმიტომ რომ დღეს ჩვენ გვაქვს უამრავი გამოწვევა. ვახო, ძალიან ბევრი გამოწვევა გვაქვს. ჩვენ არ გვაქვს ახლა ფოფუნება, რომ რაღაც სააკაშვილის იქიდან დირექტივებს და რა ქვია, გაკოტრებული პარტიის ნაციონალური მოძრაობის და იმის ანასკლეტების რაღაც იმეს. როგორ არის გაკოტრებული 27% აიღო? ხო და გაკოტრებული, აბარა, ბოკერიავს გულისხმობდა სააკაშვილი, რომელიც არის უკრაინის მოქალაქე, რომელიც ერევა და მძევლად ყავს. არა, პარტი ნაციონალურ მოძრაობას გულისხმობ, რომელმაც 27% აიღო. ყოველ მე რა, ყოველი არჩევნების შემდეგ კლება აქვს. მარტივი. არა, ახლა მატება აქვს. კლება აქვს, ჯამში კლება. ჯამში რას გულისხმობ? რა შეიძლება დღეს? რა მთლიან ოპოზიციას გულისხმობ? ის, რაც ხდება. კიდევ ერთხელ ვამბობ, თუ ვინმე ოპოზიციას შეუძლია რამე გააკეთოს, აგერ არის ბურთი და მოედანი. კიდევ ერთხელ ვამბობ, ევროსაბჭო, ევროპარლამენტი, საერთაშორისო ორგანიზაციები, ამერიკის სახელმწიფო დივანი ჩამოვიდა და თქვა, რომ მიხოთ გარკვეული ხარვეზებისა და ყველა არჩევნებს აქვს ხარვეზები. მათ შორის ამერიკის შეერთებულ შტატებში და ჩემზე უკეთესად ის თქვენო მაყურებელმა თქვენს. მიხოთ ამისა, ითქვა, რომ ფუნდამენტური უფლება დაცული იყო თავისუფალი არჩევანის გაკეთების. ამ მოწმულობაში მე არ მაქვს იმის მოწმულობა, რომ დაუჯერო სააკაშვილს და გაკოტრებულ იმას ბოკერი. უხერხულობას არ უქმნის ქართულ ოცნებას, რომ მარტოა პარლამენტში, აი შიგნით ქვეყნის და გარეთ ყველამ დაინახა, რომ მხოლოდ ერთი პარტია პარლამენტში, როგორც პირდებოდა თქვენი ლიდერი, აი გასაოცარი დემოკრატია იქნებოდა და რომელ დემოკრატიაშია, როცა პარლამენტი ერთპარტიულად იკრიბება. დემოკრატია არის ის, რომ ყველა ჩვენი საერთაშორისო პარტნიორო ერთხმად აღნიშნავდა, რომ ფუნდამენტური უფლება არჩევნებზე იყო დაცული. მაგრამ ფაქტია, რომ მარტო. რა შეეხება მარტო? ეს ნუ ეს ახლა მათი არჩევანია. არა, თქვენ თუ გიქნით ქართულ ოცნებას უხერხულობას. ჩვენ დღეს ოპოზიციის გარეშე ვართ, მაგრამ პროცესები მიმდინარეობს. მე გამიხარდება თუ თქვენ აი ამ პროცესის ხარდამჭერი იქნები და არა ჩამშრელი. თქვენ უბრალოდ ზოგადად ვამბობ ჟურნალისტიკას. კიდევ ერთხელ ვამბობ, ჩვენ იმ 4 პუნქტიან გეგმაზე თუ შემოთავაზებ რაც კონდა ოპოზიციას, ყველაზე გარკვეულწილად გვაქვს პასუხები, შეთავაზება და თქვენ ნახეთ, რომ გარკვეული ოპოზიციის ნაწილი რაღაც შეჯერება მოხდა. კი ბატონო, ეცე რა, რადიკალური ოპოზიცია, რომელიც ახლა უარს ამბობს უშაქას ვერ დავაძალე. უფრო მეცადგე. აი სხვა რაღაც მაინტერესებს, აი როდესაც ვიზიტებში წახვალთ და კითხავენ. უფრო დეტალს გეუბნებით ახლა. საკრებულოში, საიდანაც მე გადმოვიდი, ხო? ფაქტიურად წელიწად ნახევარია ოპოზიცია არ ჩანს რადიკალური. ასე რომ ისე მივიღეთ ბიუჯეტების, დაფინანსებას, სოციალურ მიმართულებას, როგორც მოვიკითხე პარლამენტში დაახლოებით 2 წელია ოპოზიცია არ ჩანს. მაგრამ მიუხედავად ამისა, მაინც გავზარდეთ პენსიონერებისთვის პენსია, მაინც სოციალურ დახმარებები გავზარდეთ, მაინც ჩვენს პედაგოგებს გავზარდეთ და მომავალ წელსაც გავუძლით ასე. მაგრამ ერთპარტიული პარლამენტი, აი უცხოეთში ვიზიტით რო წახვალთ და კითხავენ რატო ხართ პარლამენტში მარტო, აი რას უპასუხოთ? მე მგონი ეთყობა, ან არ გახსოვს, იმიტომ რომ უცხოეთმა თქვა რომ ლეგიტიმურია და მოუწოდა და შევიდეს და თუ არ შევა ეხა ეს ერთი და მეორე, ნუ გავუსწრე მოვლენებს თებერვალში
შევლენ? შევლენ? ჩემი აზრით, ყველა შეთავაზება გვაქვს გაკეთებული. აი ვისგან ელოდებით შესვლას მაინც? თუ ძელობისგან არ დაიხსნიან თავს? აი ვის მიმართავთ ამას რო ამბობ? მე არ მიმართავ მაგალითად ნაციონალურ მოძრაობას და არ მიმართავ გაკოტრებულ ბოკერიას პარტიას. ელისაშვილს მიმართავთ? მე მგონი ჩამოგირჩს. სულ 9 იყო. ვაშაძის პარტიას? 9 პარტიამ გადაულაგა. მესმის, მაგრამ ხელი მოაწერეს. რომ არ სურთ პარლამენტში შესვლა, რომ ბოიკოტია, თქვენ როგორ შეიყვანთ მათ პარლამენტში? რა მნიშვნელობა, ვისაც, ვინ ჩათვლის, რომ თავისი ამომრჩევლის ხმა უნდა გაახმოვოს საქართველოს პარლამენტში, ჩვენ ველოდებით. კარგი, და ბოლო შეკითხვა და აღარ დაგაყოვნებთ. როგორ უნდა აკონტროლოს ერთპარტიულმა პარლამენტმა მთავრობა, რაც მისი ერთ-ერთი ძირითადი ფუნქციაა? როგორ გააკონტროლებთ, როდესაც ერთ აზრზე ხართ მთავრობა და პარლამენტი? ვერ დაგეთახმებით, მაგალითად, საკრებულოს გამოცდილებიდან გეტყვით, ბიუჯეტი შემოტანილი იყო და ხა რადიკალური ბიუჯეტი შემოვიდა მაგალითად შემოა საკრებულოში. სადაც ჩვენ რეკომენდაციები ქონდა, ჩვენი შენიშვნები და სწორედ როგორც ეს მოახერხეთ ადგილობრივი თვითმმართველობის დროს და ეს არის დემოკრატია, ასევე დარწმუნებული ვარ ჩვენს კოლეგებთან და პარლამენტში ჩვენ შევძლებთ იმას, რომ არაერთხმაში არამედ საქართველოს მოსახლეობის ინტერესებისთვის ყველა ერთად ამუშავებთ. პირველი დღეა დღესთვის როგორც დეპუტატისთვის და მოინტერესებდა ირაიმაცი ფაქტობრივი თუმეტეს რომ არაორდინალური ვითარებაში გიწევთ სადეპუტატო კარიერის დაწყება. თქვენ სავსე დარბაზის საქმე მიჩეული ტაშს დღეს უმრავლესობა ტაშს არ იმსახურებს საზოგადოების ნაწილისგან. დია, მე ძალიან კარგად რომ საქართველოში არის ფული სიტუაცია. ჩემთვის პირადად დარბაზში ჯდომა ეს იყო ძალიან ამაღელვებელი, იმიტომ რომ მე პირველად ვარ ესეთ სიტუაციაში, მე საკონცერტო დარბაზიდან გადმოვედი პარლამენტში, ასე თქვა, და ქართულ პოლიტიკაში სულ პირველი ნაბიჯებია ჩემი. თუმცა მე ვფიქრობ, რომ მე თუ მოვედი, იმიტომ მოვედი, რომ შეძლო რაღაცა ჩემი სიტყვა თქვა და რაღაცა გავაკეთო. რაც შეიძლება თქვენ შეკითხვას, ვარ თუ არა კომფორტულად? კომფორტულად ვარ, ვიქნები იმ შემთხვევაში, თუ კი გაკეთდება ის მთავარი და ძირითადი საქმეები, რაც ქვეყნის ინტერესებში იქნება და მომავალი იქნება უფრო კარგი და საინტერესო. სადეპუტატო ამოცანები რა არის? თუ შეგიძლიათ რომ მე სადეპუტატო ამოცანები აუცილებლად იქნება დაკავშირებული კულტურასთან. მე ხარც პოლიტიკურად და არც ეკონომიკაში არ მიდივარ და არც სხვა დარგებში მე არ მეხება, მეიმდრო არა ვარ კომპეტენტური, მაგრამ მე ჩემი მთავარი რაც არის თემა, მე ასე მინდა რომ ვიცოდე და ასეთი ყოველ შემთხვევაში ასე არის ლოგიკაზე ლოგიკურად, რომ ნამდვილად პანდემიის დროს, როდესაც მთელ მსოფლიოს ეს თუბედურება დააწყდა, ძალიან რთულია ხელოვნების და კულტურის თემები, იმიტომ რომ მთელ მსოფლიოს იწვის ეს. და რა მეორე მხრივ არ შეიძლება ქვეყანა არსებობდეს და განვითარება არსებობდეს, თუ არ არის მიქცეული ყურადღება კულტურაზე. აი ამ დროს როცა ძალიან დიდი ჩავარდნა არის, უნდა იყოს აუცილებლად ამაზე რაღაცა სხვა სტრატეგიები, ხედვები. ხალხს ჭირდება ეს. მე რაც ეხება ოპოზიციას, რომელიც თქვენთან ერთად არის, აი მათთვის რამდენიმე მეტრში აქედან მათ მოაწერეს ხელი, ვიდრე თქვენ პირველ სხდომას ესწრებოდით. საყოველთაო ბოიკოტი აბსოლუტურმა უმრავლესობამ და რამდენიმე ვინც მათ ერთად არ იყო, ისიც აპირებს ძალიან თავის პროცედურებით გავლას იგივესი. აი ეს რა ტიპის მოცემულობა? ძალიან უფრო ეს ვიცი, პოლიტიკაში შეიძლება უფრო და რასაც მე უყურე პარლამენტის წევრი ხარ, პოლიტიკაში ხარ თუ და მე ჩემი აზრით თუ გაინტერესებია, ეს ყველაფერი არის ძალიან არა სასურველი, რასაკურველია და მე უბრალოდ ვფიქრობ, რომ მათი პასუხისმგებლობა ნამდვილად არის, რომ კი გასაგებია ბოიკოტი, თქვა რაღაცას არის ხალხზე, ბევრ ამას არის ხალხზე და მე მესმის ყველა მაგარის. მათი გადაწყვეტილებაა ეს, მაგრამ მე ვფიქრობ, თუ მე მეკითხებით, რომ ხა ქვეყნის ინტერესებს როცა ეხება ეს და დემოკრატიულ განვითარებას, ქვეყნის დემოკრატიულ განვითარებას, ჩვენ გვინდა ყველა. ჩვენ გვინდა ევროპაში შევიდეთ, ეს ყველაფერი ხო გვინდა? ხა ჭირდება ეს, ხო? მომავალთაობას ხო ჭირდება? ანუ პასუხისმგებლობა უფრო მაღალი უნდა იყოს, ვიდრე ბოიკოტის რეჟიმი ქუჩაში. არა, ბოიკოტი პარლამენტში, ბრძოლა პარლამენტში, ბრძოლა აუცილებლად ფორმაში. აი, როდესაც ორი მხარე არის კონფლიქტში, ხო, და ეს რაღაცა ჩიხური ვითარება, ერთის პრობლემა არასდროს არ არის. ეს აი თქვენ ქართული ოცნების პრობლემას და პასუხისმგებლობას აი ამ პროცესში სახედა. იცით რა, მე ქართულ ოცნებაში არ ვიყავი მანამდე, ამიტომ მე ვერ ვაკვირდებოდი ამ პროცესზე. მე ვაკვირდებოდი ახლა აქედან და უკვე დღეიდან მე დავაკვირდები რასაკვირ, მაგრამ იცით რა, არ არის ეს ეხლა თემა, როდესაც არის უკმაყოფილება, ყოველთვის არის უკმაყოფილება. მე არ მეგულება არც ერთი ქვეყანა, სადაც ოპოზიცია გამით უკმაყოფილია. ყოველთვის არის თემა, სადაც შეიძლება გააკრიტიკო მთავრობა, პარლამენტი, მაგრამ პირველ
ძველი ამოსავალი წერტილი. მე მინდა ძალიან მინდა აი სწორი მიმართულებით გამოვიყო ჩემი აზრი და თანაერად ნუ გამიგებს. პირველი რაც არის ყველაზე მნიშვნელოვანი, ეს არის ქვეყნის განვითარებისთვის ხედვა და მის ინტერესებში ბრძოლა. თუ ეს აბსოლუტური მორალური გარემოს გარეშე თქვენ საფრანგეთში ახსენეთ ზღან როგორ უნდა მოხდეს, მაგრამ მორალური გარემო ეს როგორ არის კორელაციაში ერთმანეთთან, ერთპარტიულობა და განვითარება. ერთპარტიულობა არ უნდა დაოცნებას, მაგრამ არ შემოდის ხალხი და რა გავაკეთო? გამარჯობა. ეს არ არის ოცნების სურვილი, აი ეს არ არის ოცნების სურვილი. და ბარის დაგისვამთ, აი თქვენ როგორ დეპუტატი ანგარიშ ვალდებულებას გრძნობთ, თუ არა ქართული ოცნების დეპუტატი, თვითონ ლიდერის, რომელიც უხილავია მთელი ამ პერიოდის განმავლობაში ბიძინა ივანიშვილის წინ. მე ბიძინა ივანიშვილის მიმართ მაქვს უდიდესი პატივისცემა, მისი დამსახურება, მისი მოქმედებები, მისი შემოქმედებები. ვიღაც არის ზიარეს, ვიღაც იზიარეს, მაგრამ ჩემი პირადი განწყობა არის ეს, ამიტომ ვარ დღეს პოლიტიკაში. ივანიშვილის დიახ. იმიტომ რომ მას ცენტრიკ ძალიან დიახ. აი ეს რა სარუნდა სკანდალური თქვენთვის დაჟღერდეს. ეს არის ჩემი აზრი. არა, თქვენი ნება არა ძალიან მაგრამობა მუწფელობის. დიახ, მე ვარ, მე ვახს ჩემი გრძი, პოლიტიკაში მე ფიქრობ, რომ არავითარ მე ვეცდები რასაკვირველია კულტურული დემოკრატია დამავითარო და ამ მიმართულებით წავიდე ჩემი შემოქმედება ასე თქვა და ჩემი აქტივობები. მაგრამ მინდა გითხრათ, რომ არასოდეს არ დავმალავ იმას, რასაც ვფიქრობ, იმიტომ რომ მე ვარ თავისუფალი ადამიანი და მე მაქვს უფლება აი ის რასაც ვფიქრობ. რაღაც იგი მეკითხებით, გეუბნებით. კიდევ ერთხელ ამას მე ვაფიქსირებ ყოველთვის და მე ამ ადამიანს არ ვიცნობ. კარგად, ერთხელ შევხვდი 5 წლის წინ სხვადასხვა თემაზე. მაგრამ იმისი შემოქმედო, რასაც მე უყურებ, რაც კეთდებოდა მანამდე და მერე, ჩემთვის ეს არის მაგალითი, ჩემთვის ეს არის ძალიან დიდი რამ. ვახო, ჩვენ ახლა ინტერვიუ ჩავწერეთ ელისო ბოლქვაძესთან, რომელიც უწრფელია, ნაკლებად არის მიჩეული პოლიტიკურ განცხადებებს და ძალიან ღიად თქვა, რომ ის პოლიტიკაში ბიძინა ივანიშვილის გამოა. პირადად მის გამო ეს რას გულისხმობს ზუსტად ჩვენთვის, ალბათ მომავალში გახდება ცნობილი. აი რა ფუნქციით, რომ საკანონმდებლო საქმიანობაში ჩაერთოს კანონშემოქმედებაში, ეს აინტერესებს. მას უჭერს მხარს. როგორც მისი მხარდამჭერი, ისე შემოსული. მან კითხა რომ თუ კი რაღაც პირადი აზრი ექნება, აუცილებლად თითქოს თუნდაც კრიტიკული, მაგრამ პათოსი არის ასეთი, რომ ის პოლიტიკაში არის ივანიშვილის გამო. ეს პრაქტიკულად ყველა რესპონდენტს უსვამ შეკითხვას და აი კახა კუჭავაც გველოდება, უბრალოდ ჩვენ ველოდებით მას და მასაც მინდა უკითხო, უქმნის თუ არა უხერხულობას ის რომ მარტოა ქართული ოცნება პარლამენტში, რომ ქვეყნის ჩიგნით და გარეთ ყველა დაინახავს რომ ერთპარტიულია პარლამენტი, მაგრამ ისინი ამბობენ რომ დასავლეთი ლეგიტიმურად ცნობს ამ საკანონმდებლო ორგანოს, ასე რომ მათ დიდი უხერხულობა არ აქვს ამის გამო. აი აქ რამდენიმე დეპუტატი ვინც მე ჩავწერე და ისედაც ბუსმენ ხომ სხვებთან ინტერვიუებსაც ახსენებს განვითარებას, რომ პერსპექტივაში ამ პარლამენტს ამოცანათ აქვს ქვეყნის განვითარება, მაგრამ შემდეგი კითხვა რაც ამ მათ განცხადებებს მოხვდა, როგორ არის ერთმანეთთან შესაძ ამისობაში განვითარება და ერთპარტიულობა, აი ამაზე პასუხი უკვე აღარ არის. და აქ ერთი მნიშვნელოვანი ფაქტორია პარლამენტი, რომელიც პრაქტიკულად ყველაფერში ეთანხმება მთავრობას, როგორ შეასრულებს თავის ერთ-ერთ ძირითად ფუნქციას, რომ აკონტროლოს აღმასრულებელი ხელისუფლება. აი აქ მივიღებთ ძალიან რთულ სურათს სავარაუდოდ, იმიტომ რომ გაუჭირდება ამ პარლამენტს ამის გაკეთება, ქართული ოცნება, რომელშიც განსხვავებული აზრი პრაქტიკულად არ არის. ისედაც პრობლემა აქვს ოცნებას, ვინაიდან საკონსტიტუციო უმრავლესობა მათ არ აქვს, ხო? ანუ ისეთ კანონმდებლობას, საკონსტიტუციო ცვლილებებს ისინი ვერასდროს მიიღებენ ამ შემადგენლობით. აქ როგორ ფიქრობ შენ, დაჭირდება თუ არა მას შიგნით რაღაცა ჯგუფების გამოყოფა ოპოზიციის სახელით, რომ ეს ძალიან ხელოვნური იქნება. თუნდაც ხელოვნური. ვიღავს ჩვენ ხელოვნური ოპოზიციები. რას მისცემს ეს ქართულ ოცნებას? თან საკონსტიტუციოზე როდესაც ვლაპარაკობთ, ამ საკითხსაც შევეხები. კონსტიტუციაში პრაქტიკულად ყველა ცვლილება განხორციელებულია, რაც ბიძინა ივანიშვილს სურდა.
მეტი ისეთი საკითხი, რაც სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანია ქართული ოცნებისთვის, პრაქტიკულად არ დარჩა. მათ მიიღეს ეს, დაწერეს ეს კონსტიტუცია და თავადვე მიიღეს. ასე რომ რაიმე განსაკუთრებული ცვლილებები კონსტიტუციაში არ ჭირდება. გარკვეულ კანონებზე ალბათ დაშირდებათ, მაგრამ აქაც დიდი პრობლემები სავარაუდოდ არ ექნება. მოკლედ პარლამენტი ერთპარტიულია და გადაწყვეტილებებს მიიღებს ერთპარტიულად. ეს არის რეალობა. თუმცა იმედს გამოთქვამენ, რომ ვიღაცები შევლენ. აი, კონკრეტიკაზე არ მოდიან, მაგრამ ამბობენ, აი, ნაციონალური მოძრაობა და ბოკერიას პარტია ასე მოიხსენიებენ. მათი მძევლები არ უნდა გახდნენ სხვა პარტიები. აი, ეს არის თავარი message box-ი დღეს ქართული ოცნებისთვის. მათ ძალიან ახლოს ამ შენობიდან უკვე ხელი მოაწერა აბსოლუტურმა უმრავლესობამ, მათმა საპროტესტო თავის განწყობები გამოხატა უკვე ბოიკოტის რეჟიმთან დაკავშირებით. იქ არისო რამდენიმე პარტია მხოლოდ და იმ რამდენიმეთაგან ორმა, ეს იყო გირჩი და რესპუბლიკური პარტია, თქვეს რომ თავის პროცედურებს გაივლიან აქ ხელმოწერების გარეშე. ანუ პრაქტიკულად იგივე პოზიცია აქვს, განსხვავებული ერთ-ერთი პოზიცია აქვს, როგორც ვიცით, ელისაშვილს და იოსელიანს, ორ დეპუტატს. აი, ელისაშვილის საინტერესოა მისი პოლიტიკური კარიერა, როგორი იქნება. მან დიდი კრიტიკა დაიმსახურა ოპოზიციურ ელექტორატში, თუმცა თვითონ ფიქრობს, რომ გაბედა იმის თქმა, რასაც სხვები ვერ გაბედავე, სხვებმა ვერ გაბედეს. ვნახოთ, დავაკვირდეთ, შევა თუ არა ის პარლამენტში. ამტკიცებს, რომ ქართული ოცნება ოთხივე საკითხზე სასაუბროდ არის მზად, რაც სკეპტიციზმს იწვევს დანარჩენებში. მოხვალ? არ ვიცი, არ მახსოვს. ხო, მესმის. თქვენიც რომ ძალიან პოლარიზებული სამწუხარო წინასაარჩევნო პერიოდი იყო, მე ვთვლი რომ ესე არ უნდა გრძელდებოდეს, აუცილებელი ეს დაირღვას, ეს წრე, რომელიც არ შეიძლება დიდი ხანი გაგრძელდეს, არ არის სასურველი არც სიჯანსაღისთვის, მათ შორის პოლიტიკური გარემოსი და მათ შორის ადამიანების დამოკიდებულება ამა თუ იმ საკითხების მიმართ. ანუ მოხვალთ? კიდევ ერთხელ გეუბნებით, ეს მე პირადად სიამოვნებით ვარ, მზად ნებისმიერ დროს მოვიდე, თუმცა აუცილებელი არის საბოლოო ჯამში იქნას გარაცვეტილები. პირადად თქვენ მზადყოფნასაც შეგეხმიანებით ხშირად. ერთი რამ მითხარით, რაიმე უხერხულობას არ გზნობდით, როდესაც მარტო იყავით ქართული ოცნება პარლამენტში? უხერხულობა ერთადერთი ვინც უნდა იგზოს ოპოზიცია, უპასუხო ოპოზიცია, რომელსაც გუშინაც კი ევროპარლამენტარები მოუწოდებენ ევროპარლამენტის ხდომაზე, საგარეო კომიტეტის ხდომაზე, რომ თავიანთი მანდატები გამოიყენონ ყველა პოლიტიკური პარტიის წარმომადგენლებს. აი, თქვენ თუ მათაც ვკითხავთ, თქვენ ძალიან არ სიამოვნებს, მარტო უზივართ აქ, რადგან დემოკრატიულ სახელმწიფოში, საპარლამენტო რესპუბლიკაში აუცილებელია ჯდეს ყველა პარტია, მათ შორის როცა არზის ეს ხელისუფლების პასუხისგებლობაც არ არის. ჩვენ ყველაფერს ვაკეთებთ იმისთვის, ვაკეთებდით და ვაკეთებთ, და ეს შედეგი არ უკვე 9 პარტიანი პარლამენტი რო გვაქვს აქ, 14 პარტიანი ფოსტა. და არც ერთი არ შემოდის. ეს უკვე მათი პასუხისგებლობა. შემოვლენ თქვენი აზრით? მე ძალიან იმედს ვიქონია, რადგან მოლაპარაკებები გრძელდება და იმედია შედეგი. აი, თავრობა როგორ უნდა აკონტროლოთ, როცა ყველაფერს შეეთანხმებით? და რატო გონიათ რომ ვეთანხმებით? მე ვიცი რასაც ყველაფერში ვეთანხმებით. მითხარით, რაში ჰქონდათ გასხვავებული მოსაზრება პრემიერ-მინისტრთან ან ბიძინა ივანიშვილთან? პრემიერ-მინისტრთან ჩემი კამათი თუ თქვენ არ გახსოვთ, ესე იგი არ აქცევს საერთოდ, არ უყურებდით მე რა თემას? სამინისტროების გაყოფასთან დაკავშირებით, არ ვიცი, კომიტეტის თემა და სესიაზე ფაქტიურად. არა, მე გეკითხებით აი მაგალითად 20 ივნისთან დაკავშირებით. მე ეგეთ დეტალებზე არ გეკითხები. არ გახსოვთ თქვენი და რა განსხვავებული მოსაზრება გქონდათ? ანუ ფიქრობთ რომ პრემიერ-მინისტრი იყო პასუხისგებელი? კარგი, მე მიპასუხე. თქვენ ამ განსხვავებით. ახლა მეპასუხეთ, რა განსხვავებ 20 ივნისთან? მე ვიყავი და არ დაუჭირეთ ხარი პირველად საქართველოს პარლამენტის წრეში პრემიერის ინიციატივას საკადრო ცვლილებებთან დაკავშირებით. არა, სხვა რაღაცას გეკითხებით. 20 ივნისთან დაკავშირებით რა განსხვავებული პოზიცია ქონდა? 20 ივნისთან დაკავშირებით ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო დეპარტამენტმა გამოცა ძალიან დიდი ანგარიში, სადაც მიუთითა საინვესტიციოსთან დაკავშირებით. პრემიერთან რა განსხვავება? მიუთითა პირდაპირ, რომ ეს იყო ძალადობრივი შეტევა პარლამენტზე და სამართალდამცავი ორგანოებმა იმოქმედეს კანონის პარალელურად. პრემიერ-მინისტრთან 20 ივნისთან დაკავშირებით რა განსხვავებული პოზიცია გაქვს? გარკვეული არის, რომ ეს იყო ძალადობრივი შეტევა პარლამენტზე. რა განსხვავებული პოზიცია უნდა მქონოდა? სასამართლოს კარგი. ოსება ამბობს ყველა ჩვენი საერთაშორისო პარტნიორი. ეს არის რეალობა, ამ რეალობას შეგვიძლია. ბიძინა ივანიშვილს რაზე ეკამათეთ ბოლოს, ბატონ კახ? ბიძინა ივანიშვილს მე რაზე ვკამათო? თქვენ რატომ უნდა გითხრათ? აბა, ვის უნდა უთხრათ? პარტიის ლიდერია, თქვენ პარლამენტის წევრი. არ შეიძლება ამბები, თქვენ რატომ უნდა გითხრათ? რატომ არ უნდა გვითხრათ? რა არის დასამალი?
Razze ekamatet bolos. Asegi pirdapir eteshi chartot chven partiis shekhvedres. Ara guitkharit ertis sakitkhi razze ekamat. Damijeret, es aris adami romelzats qvelaze metad aris jansaghi azris migebaze da kritikats arsebs kametsats da eterti bolo razze tsvikamatet. Piradad mez lakhsos, prostet iskamatoda skhovtan argan chven ertaze viqavit, iqo zustad sakonstitutsiulebebi, romelis chavarda da tsinadges gamartuli kamati rom. Ratom aris Dimitri Khundadze komitetis khemzvaneli, rodesats is ambokhebuli deputati iqo ambobdit da chagvishala is rats gvindao. ხუნდაძე იყო ის დეპუტატი, რომელიც საბოლოოდ მიცა იმ საკონსტიტუციულებებს მხარი დაუჭირა, რომელთაც დღეს 9 პარლამენტი 9 პარტია ყავს პოლიტიკური მაჟორიტარული. ხო გინდოდათ, ხო ამბობდით, რომ პროპორციულზე გადასვლა. პროპორციულზე გადასვლა. ვინ არ დაუჭირა მხარი? პროპორციულზე გადასვლა. პროპორციულზე გადასვლა. პროპორციულზე გადასვლა. ხო, სად არის ის ახლა? ნაცნობდროებაში. არ ეკითხება. და სად იყო ამდენი წელი? ჩვენ ერთად იყო და ზუსტად ეს იყო 1000 სხვა ხმობა, რომ ოქრიაშვილი, ოქრიაშვილი არ არის კომიტეტის თავმჯდომარე, კომიტეტის თავმჯდომარეა ხუნდაძე. რატომ გეკითხებით, როდესაც თქვენ გსურდათ, რომ პროპორციული, ასე ხო გვეუბნებოდით და თქვენ წინაშე წავიდა და ხუნდაძე რატომ ყავთ თავმჯდომარე? ხუნდაძემ რო არ დაეჭირა მხარი იმ საკონსტიტუციოებზე, რომელიც ზახულში განვახორციელდა, დღეს არ გვექნებოდა მაგრამ პროპორციული ხომ ხუნდაძემაც ჩააგდო. მან შემდეგ ხარი დაუჭირა მას. გახსოვთ ეს? ხო ჩააგდო. კიდათ ამოვიღოთ. ხომ ჩააგდო ხუნდაძემ? მას შემდეგ შედგა სრულად პროპორციული ხომ ჩა სრულად პროპორციული ხომ ჩააგდო? შენ შეიძლება არ ხსიამოვნებს, რასაც მეგეუნე, მაგრამ რატომ? რეალობას მაგრამ რა არის ასიამოვნო ან საწენი ამაში? სრულად თვალი. დიმიტრი ხუნდაძე მხარი დაუჭირა საკანონმდებლო ცვლილებებს, საკონსტიტუციოებს. 1930-ზე მეუბნები. რომლითაც ჩვენ დღეს ყავს 9 პარტია. 1930. რატომ ჩააგდო პროპორციული? მოკლედ ამ შეკითხვაზე პასუხი ვერ მივიღე ჩემო მეგობრებო, მაგრამ რაღაც ეცეთ საინტერესო ის იყო, რომ კახა კუჭავამ თითქოს თქვა, რომ შეიძლება ქართული ოცნება მივიდეს კრიტიკულ არხებზე. სასაუბროთ. ვნახოთ, თუმცა აი ცოტა ორჭოფული პასუხი ყო, ცოტა ორაზროვანი, არ ვიცი აქედან რა უნდა ვქნათ, თუმცა ჩვენი პროდიუსერები მას ყოველდღიურად დაურეკავენ, მისწერენ მესიჯებს პრესსამსახურსაც, როგორც პრინციპში იქცევიან ხოლმე ყოველდღიურად სხვადასხვა დეპუტატის მოთხოვნა აქვთ ეთერში და ვნახოთ რა იქნება. ნინო წერს ამასობაში პარლამენტის ახალ წევრს. არ მოგიხარ ჩვენთან და ამიტომ ჩვენ მოვედით თქვენთან. გიორგი, რამდენად კომფორტულია პარლამენტში პირველი დღე? კომფორტული და საქმიანი თუნდაც პარლამენტში პირველი დღე ოპოზიციის გარეშე. მე ამას ვერ განსაზღვრავ, ვინაიდან ეს ჩემი პირველი სხდომა იყო, გახსნა ამ სხდომის, არასოდეს პარლამენტის წევრი არ ყოფილვარ, ამიტომ კომფორტზე და დისკომფორტზე საუბარი აქ არის. უბრალოდ ყველაფერი სიახლეა, ყველაფერი ასე ვთქვათ არც ისე ჩვეულია, შესაბამისად ეს არის ჯერჯერობით ერთადერთი დისკომფორტი. რა შეეხება გახსნის ნაწილს, ძალიან საინტერესო სიტყვა წარმოთქვა საქართველოს პრეზიდენტმა. მე ვფიქრობ, რომ ეს სიტყვა არის გასაანალიზებელი ბევრ კომპონენტში. მე ვფიქრობ, რომ ეს იყო ძალიან აზრიანი, ჭკვიანური და შორს მიმავალი ხედვით წარმოდგენილი გამოსვლა, რაც თავისთავად პარლამენტისთვის კარგი ეგზამპლები იქნება. ნებავ კრიზისული დავარქვა, სხვადასხვა სახელი ქვია სხვადასხვა პერსპექტივიდან. გამოსავალი რა არის? აი 4 წელი პარლამენტს ერთპარტიულ რეჟიმში წესით უნდა გაუჭირდეს. თუ კი განვითარებაზეა ქვეყანა ორიენტირებული, რა თქმა უნდა, ამ შემთხვევაში. სასურველია, რომ ოპოზიციური პარტიები შემოვიდნენ პარლამენტში, როგორც იცით, ჩვენ ამას თავიდანვე ვამბობდით. მართლ პარტიას მათთვის ხელი არ შეუშლია. აქეთკენ მოუწოდებენ ამ ოპოზიციურ პარტიებს ჩვენი საერთაშორისო სტრატეგიული პარტნიორები. გუშინაც კარგად ნახეთ თქვენ, რომ პრაქტიკულად ევროპარლამენტის ყველა წევრმა, რომელიც დაინტერესებულია საქართველოსი, ერთხმად მოუწოდა მათ განაგრძონ ურთიერთობა მართველ პარტიასთან პარლამენტის შიგნით. გარკვეულ აბსურდამდე მივდივართ, იცით, რომ ხანდახან გახსოვთ ხოლმე ალბათ, რომ რაღაცა კრიტიკული განცხადება მთავრობის მიმართ რო გაკეთდებოდა უცხოეთში, არა? ეს რა ყოფილიყო, რაღაც საშუალო დონის ბიუროკრატის განცხადება, რომელიც სადღაც დოკუმენტის ბოლოში ერთ კრიტიკულ რაღაცას
სიტყვა და მაშინვე ოპოზიციის მხრიდან მოყვებოდა ხოლმე ამას, რომ ეს არის უპრეცედენტოდ მნიშვნელოვანი განცხადება და ასე შემდეგ. დღეს მთელი ევროპარლამენტი მოუწოდებს მათ, რომ აიღონ მანდატები, შემოვიდნენ და ითამაშონ მართლ პარტიასთან პარლამენტში და ეს მათთვის არის სრულიად უმნიშვნელოვანი. ევროპარლამენტი ცოტა გადაჭარბულია. და ამ შემთხვევაში ის პარლამენტარები, რომლებიც არიან საქართველოს და ციხია, ხოშიხური სიტუაცია, რა თქმა უნდა, სამხრივი პასუხისმგებლობა არასდროს არ არის, ამიტომ ეს განსაკუთრებული პასუხისმგებლობა უმრავლესობას. თუ არა უპირველეს. ე თქვენი პასუხისმგებლობა რა არის პროცესში ქართულიოზე? თქვენი პასუხისმგებლობა არის ეს, რომ უცხოელ პარტნიორებთან ერთად დავიწყეთ მათთან მოლაპარაკებები, რომლებიც საკმაოდ საინტერესოდ მიმდინარეობდა მანამდე, სანამ არ მოხდა ამ გადაწყვეტილებების ტორპედირება. ტორპედირების ნაწილი იყო გაჟღერება იმ შინაარსის და გაჟონვა, რაც იყო მაგიდაზე მოლაპარაკებების და ამის შემდეგ ბევრი ის დესტრუქციული ქმედება, რომელიც წამოვიდა ძირითადად ოპოზიციური პარტიების მხრიდან, ის უთანხმოება ერთმანეთში. მე არ ვიცნობ რა თქმა უნდა დეტალებს, ვინაიდან არ ავარ ამ მოლაპარაკების ნაწილი და ბუნებრივია, რომ ეს ასე ვთქვათ გარკვეულწილად გართულდა მოლაპარაკება. თუმცა რა თქმა უნდა ის ჩიხში არ შესულა. მზაობა არის, რომ გაგრძელდეს ეს მოლაპარაკებები პარლამენტის შეკრებასთან პარალელურად და ნახოთ, იმედი გვაქვს, რომ ისინი გარკვეულ შედეგს მოიტანს. და ბოლო კითხვა მექნება, ქართული ოცნება ჩაკეტილია კრიტიკული აფხებისთვის, ქნება პროპოზიციური აფხებისთვის, ზოგს აქვს თავისი კონკრეტული დღესასრიგი, ზოგს მხოლოდ კრიტიკული დღესასრიგი აქვს. როგორ ფიქრობთ, ეს უნდა მოიხსნას თუ არა და უმრავლესობის წარმომადგენლებმა უნდა დაამყაროთ თუ არა კომუნიკაცია, თუნდაც იმ აუდიტორიასთან, მაგალითად ჩვენი გავლით, ვინც თქვენ მიმართ განსაკუთრებულად კრიტიკულია? რა თქმა უნდა, დიალოგს ალტერნატივა არ აქვს, ეს უნდა გადავიდეს ცივილიზებულ ფორმებში, თუმცა მე ხაზს გავუსვამდი ასევე მედიის პასუხისმგებლობასაც ამ შემთხვევაში. ძალიან ხშირად მედიის წარმომადგენლებისგან პოლიტიკაში პირდაპირი ჩარევის ნიშნები შეიმჩნევა, მე მგონი, და გარკვეული ტელევიზიები ასოცირებულები არიან კონკრეტულ ესე იგი პარტიებთან, პოლიტიკურ პარტიებთან და ამ შემთხვევაში დიალოგს ერთი შეფერხება აქვს, რომ ჩვენ არასოდეს არ ვართ დარწმუნებული, რომ ჩვენს ნათქვამს კონტექსტიდან არ ამოგლეჯენ, არ დაამახინჯებენ, სხვაგვარად არ გადააკეთებენ და ასე მიაწვიან საზოგადოებას. ერთი მოსლაზეა საუბარი, თუნდაც ნებისმიერ ცივილიზებულ ქვეყანაში ალბათ იცით, რომ ფართოქები არსებობს, რაღაც შეიძლება არ მოგეწონოთ პროცესში ინტერვიუს მიცემის კითხვა, შეიძლება არ მოგეწონოთ, შეიძლება ვინც თქვენს ინტერვიუს ჩაწერს მას თავისი პოზიციის განსხვავებული დღიაც, მაგრამ ეს ნიშნავს იმას, რომ ყველა კრიტიკული არხის მიმართ უნდა დახურული დარჩეს. თუნდაც ახალი შემადგენლობა თქვენ ახლა ძალიან ეს პარტიაში მისაღები გადაწყვეტილება, ანუ მე რას გეკითხებით, იცით გაიხსნებით თუ არა მაგალითად ჩვენი ამაზე შეთავაზეთ? არასოდეს, მე მგონი მაინც და მაინც ჩვენ დახურული არ ყოფილვართ. ერთად ფიქრობ, მაშინ როდესაც ეს კონსტრუქციული გარემო აღდგება პოლიტიკაში, თავისთავად ეს მედიაშიც აისახება და მე დიდი იმედი მაქვს, რომ სწორედ ამ კონსტრუქციულ ვითარებაში დაბრუნდება, რადგან ის ტონი, ლექსიკონი, დამოკიდებულება, რაც მომდინარეობს ჩემი აზრით, რა თქმა უნდა, ოპოზიციის მხრიდან და ოპოზიციური აქტივების მხრიდან, არანაირად არ უწყობს ხელს კონსტრუქციულ საუბარს და ის, რომ ფაქტობრივად დღეს პარლამენტის 60 ადგილი ცარიელია, სწორედ ამისი გამოვლინება ამ დესტრუქციის და ეს უნდა მორჩეს. თუ ეს მორჩა, მე რა ყველაფერი დაალაგდება. არასდროს დამოუკიდებელი საქართველოს ისტორიაში არასდროს არ ყოფილა ერთპარტიული პარლამენტი და ეს მოხდა თქვენი მართველობის დროს. აი რატომ თქვენი აზრით? არასდროს დამოუკიდებლობის ისტორიაში არ ყოლია ესეთი ასე ვთქვათ ჩანტაჟზე ორიენტირებული ოპოზიცია, როგორც არის დღეს და მე კიდევ ერთხელ ვამბობ, რომ მართლა გულწრფელად იმედი მაქვს, როგორც ერთ ჩვეულებრივ მოქალაქეს, რომ ოპოზიციონერი ჩვენი ასე ვთქვათ უკვე კოლეგები, იმიტომ რომ პარლამენტმა 150 დეპუტატის უფლებამოსილებას ცნო და ისინი ახლა დეპუტატები არიან, ჩვენი კოლეგა ოპოზიციონერ დეპუტატები გამოვლენ აი ამ რაღაცა ასე ვთქვათ ზეწოლის პოზიდან, რომელსაც ძირითადი რადიკალი ოპოზიციონერები, ნაციონალური მოძრაობა და ევროპული საქართველო ამხორციელებს მათ მიმართ და ისინი გამოიჩენენ გამბედაობას, იმიტომ რომ პოლიტიკა უპირველეს ყოვლისა არის გამბედაობა და სწორედ ეს გამბედაობა ჭირდებათ მათ იმისთვის, რომ შეასრულონ დაკვეთა, რომელიც მისცა მათმა ამოჩა. აი თქვენ თქვით, რომ არასდროს ასეთი ოპოზიცია არ ყოლიაო, მაგრამ 2016 წელს იგივე ოპოზიცია იყო, რომელიც შევიდა პარლამენტში. აი 2020-ში არ შევიდა. თუნდაც ნაწილი
წელი შემოიწა, ანუ ყველაზე მეტი ხმა ნაციონალურმა მოძრაობამ აიღო. როდესაც ის არ იქნება პარლამენტში, არ იქნებიან სხვა პარტიები და თუ კი ცალკეული რამდენიმე დეპუტატი შევა, ეს რას შეცვლის? ვინ გაიგებს, ასე ვთქვათ, მოძალადე და უკვე სახელგაფუჭებული ნაციონალური მოძრაობის ფოკუსებს ამ რიგ არჩევნებზე, მათ ამგვარი ფოკუსი მოიფიქრეს. თუმცა მე მართლა მჯერა, რომ უკვე როგორც მიდის სურათი და უკვე ვხედავთ გარკვეულ მზაობას, რომ რეალურად იმ მნიშვნელოვან შეთავაზებებზე, რომელიც მართლმა გუნდმა გააკეთა და მართლა ძალიან დიდი ძალისხმევა ჩავდეთ იმაში, რომ ჩვენი მხრიდან ყოფილიყო ყველანაირი რეალური ნაბიჯი გადადგმული თანხმებისკენ, აი სწორედ ამ ნაბიჯებზე ყოფილიყო შემხედრი ნაბიჯი. აი შეთავაზებები იყო წინადადებები ოპოზიციის მხრიდან 4 პუნქტიანი, თქვენიცით. წუხელ გამოვიდა ორი პატიმარი ციხიდან, რომელთაც ოპოზიცია მიიჩნევს პოლიტპატიმრად. აი როგორ მოხდა ეს, რომ ბრალდება იყო ასეთი მძიმე და წუხელ ძალიან მოულოდნელად ისინი ციხიდან გამოვიდნენ? ეს შეთანხმების ნაწილი იყო? ძალიან გამოცდილი ჟურნალისტისგან განსხვავებით, ფაქტობრივ შეცდომას უშვებთ, ეს ორი პიროვნება არ გამოსულა ციხიდან, ანუ ისინი არ გამართლებულან, უბრალოდ აღკვეთის ღონისძიება შეიცვალა და მაგრამ ციხიდან გამოვიდნენ. თუმცა ეს არ ნიშნავს იმას, რომ ისინი ბრალდებულები არ არიან და რომ საქმე არ მიმდინარეობს. ბრალდებულები არიან ილიჩოვა და მელაშვილიც, მაგრამ ისინი არ გამოსულა არაფერს. მე სამწუხაროდ დეტალურად ვერ შეიძლება, ანუ იმ გარემოებებზე რითიც მიიღო სასამართლომ გადაწყვეტილება, ეს ნიშნავს, რომ ერთ შემთხვევაში სასამართლომ იმსჯელა და ჩათვალა, რომ ამ ადამიანების გარეთ ყოფნა არ შეუქმნიდა ძირითად კიცებულებებს, ასე ვთქვათ, საფრთხეს, ხოლო მეორე შემთხვევაში და თავად საკითხის სიდიდიდან გამომდინარე და სახელმწიფოებრივი მნიშვნელობიდან გამომდინარე შეიძლება იგივე გადაწყვეტილება არ მიიღო სასამართლომ და აღნიშნული ორი პიროვნება შეთანხმების ნაწილი იყო. რა თქმა უნდა, მე ვერ დაგიდასტურებთ ამას და რა თქმა უნდა ეს იქნება აბსურდი, რომ ეს იყოს შეთანხმების ნაწილი. აბა უბრალოდ დაემთხვა, რომ პარლამენტის ხდომამდე რამდენიმე საათით ადრე წუხელ გამოვიდნენ ისინი ციხიდან, მოსამართლემ ასე უცებ რატომ გადაწყვიტა ეს აღკვეთის ღონისძიება შეეცვალა? კონსტიტუცია არის დამოუკიდებელი ჩვენს ქვეყანაში და ის იღებს გადაწყვეტილებას იმ პრინციპებიდან გამომდინარე, როგორც არის მისი სამუშაო, ასე ვთქვათ, აწყობილი და გაწერილი. არის თუ არა პრობლემა თქვენთვის, რომ საერთოდ ეს თემა გაჩნდა, რომ თქვენ გაყალბებული არჩევნების შედეგად გახდით მაგალითად დეპუტატი? მე პრობლემას ხედავ შემდეგ რამეში, რომ სამწუხაროდ ჩვენი ოპონენტები და საზოგადოებრივი აზრის შემქმნელთა ნაწილი, ასე ვთქვათ, ცდილობს რომ თავადაც იაზროვნოს და ჩვენი ამომრჩევლებიც ააზროვნოს, ასე ვთქვათ, აფიქრებინოს მათ ისტორიების, ნარატივების კონტექსტში და არა ფაქტებზე დაფუძნებით. ისა ჩვენ მოვისმინეთ, ხო, გავიდა უკვე თვე ნახევარი საერთო ჯამში და ნახეთ, რომ თავდაპირველად რითაც დაიწყო ეს ყველაფერი, რომ გამოცხადების დრო იყო, ძალიან დაგვიანებული იყო და სკანდალი მოეღამეს და შემდეგ მოისმინეთ, რომ ბათილი ბიულეტენები იყო ჭარბად, შემდეგ მოისმინეთ, რომ დისბალანსის ეგრეთ წოდებული პრობლემა ოპმებში, ეს ყველაფერი საბოლოო ჯამში მე მოისმინეთ, რომ იყო ტყუილი, თავის დროზე იყო გამოქვეყნებაც, ბათილი ბიულეტენებიც არ იყო ბევრი და იგივე იყო რაც ფარჩენებში ის, რომ მაგალითად დაგვიანებული გამოქვეყნება არ იყო დაგვიანებული, მათ შორის არის თქვენ საუბრად ნახეთ სტატისტიკა წინა არჩევნებში რამდენი ხანი ჭირდებოდა წელს დაჭირდაში. იყო თუ არა, იყო თუ არა პრობლემა ის, რომ 54% ნახეთ პირველი რაც მოცხადდა, ხომ იყო თორეს манипуляციის რაღაცა ტიპის საფუძველი, როდესაც პირველი ინფორმაცია რაც თქვაც ეს კომ ჟვანიამ, ხომ იყო საკმაოდ ისეთი რთულად მოსასმენი აუდიტორიისთვის თქვენ მიმართულებით. რაც ვინც ახლა არჩევნებს შედეგებს როდეს მე დაკვირვა, ყველა მიცის რომ იცვლება შედეგები, ის და მიხედვით საიდან შემოდის შედეგები, ხომ? და სიფრთხე იყო თუ არა საჭირო? სიფრთხე ამ სიფრთხეს რომ იჩენენ, რომ დაუფიქროს. სწორედ ამიტომ დაჭირდა 7 საათი და ნახეთ რომ 1000 რაღაც უბანი გამოაცხადა. 7 საათი დაჭირდა და შემდეგ ისეთი შედეგი გამოაცხადა. მანამდე რომ გამოეცხადებინა, თქვა 2 საათში გამოაცხადებდა 50 უბანს, თუ რაღაც 100 უბანს და იქ შეება უარესი დისპროპორცია ყოფილიყო. სწორედ ესე იყო. ბიულეტენი უფრო სწორად ეს ოქმები ხომ ნანახიდა. ამდენ ოქმში დისბალანსი, ამდენ ოქმში პრობლემა, თვლის პრობლემა, რა ვიცი, ტექნიკური ხარვეზები ცესკოს საიტზე. ეს არ არის პრობლემა. აი რატომ მოხდა ეს? რა პრობლემაა? ეს არის ასე ვთქვათ ხარვეზი, თუ ეს არის დარღვევა, ხომ?
სხვათა შორის როცა საუბრობთ ამ დისბალანსზე, საკედანაც რაღაც შეიქმნა, თითქოს ეს დისბალანსი არის რაღაც თავად როგორც ასეთი პრობლემა. ნახეთ დისბალანს რასაც ეძახიან ეგეთ წოდებული ნაკლული ხმები, მაგალითად ბილეთენები, სულ ჯამში 3000-ზე იყო საუბარი, რო შევადაროთ წინა არჩევნებს, ხო ეხა იყო 920 უბანზე თუ არ ვთქვი ოქმებში, წინა არჩევნებშიც იგივე სტატისტიკა იყო. ამიტომ ეს ისეთი საკითხია, რომელიც თანდევი მომენტი არის არჩევნებისთვის. მეორე მხრივ რა შეეხება ეს კარგია რომ თანდევი პროცესი, ანუ თქვენ 8 წლის განმავლობაში რატომ ვერ შეძელით რომ ცესკო შეეტარებინა არჩევნები? ასე ხელით გასასწორებელი ოქმები არ ყოფილიყო, ქუჩაში არ ყოფილიყო მობილიზებული შიგადაშიგ შავი სამყარო, არ ყოფილიყო გარეთ ქალების ძირითადად, მაგრამ მამაკაცების არმიაც, რომლებიც ითვლიდნენ თქვენ მხარდამჭერებს. აი რატომ დაგჭირდათ ეს? თქვენ თუ ძლიერი პოზიციები ქონდათ, ეს რატომ დაგჭირდათ? პირველ რიგში ესე იგი, რაც შეეხება თვითონ ასე თქვა ოქმებს და ასე შეხვდეთ, აი ამ ყველა არითმეტიკას, რაზეც იყო რომ ასე თქვა შევაჯამო, ყველა ამ არითმეტიკას დაგვენებული გამოცხადება, ბათილი ბიულეტენები, ზედმეტად ბევრი დისბალანსი, ეს ყველაფერი იყო ტყუილი. ეს ყველაფერი დასტურდება ციფრებით და ამას წყალი არ გაუვა იმდენად ტყუილი იყო ეს ყველაფერი და თუ დააკვირდებით ბოლოპერიოდში აღარც ამობენ არბი და ბოლოპერიოდში მათ შორის თქვენ გადაცემაში უკვე საუბრობენ მხოლოდ პარალელ დათვის შედეგზე რო არის, ანუ ტოტალურ გაყალბებას აღარ ამობენ ხოლმე, ამობენ აი 1-2% რომლის წყალობითაც რაღაც უმრავლესობა მოიპოვა და მათ შორის თქვენ გადაცემაში ზედა სტუმარმა ერთადერთი არგუმენტი რაც ჩება თაი პარალელური დათვლის შედეგთან გარკვეული ცდომილება ოცნების და ნაციონალური მოძრაობის მათ შორის შემთხვევაში და ახაც იცით რომ ჩვენი პრეტენზიები გვაქვს ამ პარალელურ დათვლასთან დაკავშირებით და დარწმუნებულა მოახლოს მომავალში გაირკვევა რომ იქაც ტექნიკური ხარვეზე იყო, მაგრამ იმ ხარვეზითაც კი დიდი არაფერი არ იცვლება. ნახეთ თქვენ სადმე ხართ, აი სულ რაღაც რამდენიმე პროცენტზე საუბრობთ, თითქოს და ხანდახან 1% და 2% არის გამსაზღვრელი. რა თქმა უნდა, გამსაზღვრელი სწორედ ამიტომ გუშინ იქნება. თვითონ აი ამ დარბაზში რამდენით მეტი და ნაკლები იქნება, ამაზეა საუბარი. 1% ძევრია, ნახევარი. გამსაზღვრელი კი გადამწყვეტია და სწორედ გადამწყვეტი რო არის, სწორედ ამიტომაც გუშინ წინ ირაკლი კობახიძე თქვა რომ შევქმნათ საგამოძიო კომისია, იყავით თქვენ სამ ყველაფრის მონაწილე, გამოვიძიოთ ერთად, გადავთვალოთ და 1%-იანი თუ იქნება ცდომილება ჩვენ სასარგებლოდ, აღმოჩნდება რომ იყო, მზად ვართ დავნიშნოთ იგარეში არჩევნები. ანუ ჩვენთვის 1%-ს რა თქმა უნდა მნიშვნელობა აქვს. მე იმას ვამბობ, უბრალოდ ჩვენი ოპონენტები თავიდან ტოტალურ გაყალბებაზე საუბრობენ და ციფრები ახლა 15% მოყვარე სამდენი, ეხა ჩამოვიდნენ 2-3%, იმაც სიტყვებს ვიმეორებ. არც 1% კოალიციური მთავრობის დაკომპლექტებაზე იყო საუბარი და როდესაც აქ 1% და ნახევარი შესაძლოა რამეს, ანუ აქ თქვათ აქ არისო სტანდარტული არჩევნები, ხომ ეს ანუ შედეგების თვალსაზრისით მრავალფეროვანი პარლამენტი უნდა ყოფილიყო ამ პარლამენტში, ოპოზიციას რამდენი ექნებოდა ადგილი, ამაზე იყო დამოკიდებული 1-2-3 ადგილზე თქვათ ხმების გადამწყვეტ. ამიტომ აქ შეიძლება ტოტალური და არქვა თუ ის ზუსტად ის 1%-ია გაყალბებული, რომელიც კოალიციური მთავრობის დაკომპლექტებაში გიშლის ხელს, ხომ ხვდებით? ამიტომ რა თქმა უნდა ტოტალური გაყალბებული ასე შემდეგ ყველა სიტყვა შესარჩევია, მითუმეტეს მედიის მხრიდან და ყველაფერს ჭირდება საბუთები. ამაში გეთანხმებით? უბრალოდ აქ საუბარია იმაზე, რომ თქვენ ხელში ჩატარებულ არჩევნებს ქონდა სერიოზული ხარვეზები ისეთი, რამაც საზოგადოებას გაუჩინა ეჭვი, რომ ეს არჩევნები გაყალბდა. აი აქ რა წილი პასუხისმგებლობაა თქვენი და რა უნდა გააკეთოთ ახლა 4 წლის მანძილზე, როდესაც თქვენ აღმოჩნდა, რომ მონაწილე ხართ ამ პროცესში? მე ვფიქრობ, რომ საზოგადოებას კი არ გაუჩნდა ეჭვი, რომ ეს იყო გაყალბა, საზოგადოებას გაუჩინეს ეჭვი, რომ ეს არჩევნები იყო გაყალბებული და სწორედ ამაზე ვთქვი. რომ ამბობთ, ნახეთ, თქვენ ხელში, ხელისუფლების ხელში არის საინფორმაციო მანქანა საკმაოდ სოლიდური, ყველაზე დიდი არხების შემადგენლობით, რატომ ვერ შეძელით, რომ თქვათ, თუ კი სიმართლის დამტკიცება გნებავდათ, აი როგორ დაკავებული პროპაგანდით? როგორ არ ხართ დაკავებული? მე არ გახლავართ, აბოსად გნახეთ პროპაგანდა. მე პირადად შეიძლება არ მინახი ხართ ნამდვილად არც ერთ არხზე შეიძლება, მაგრამ თქვენ გაქვთ პროპაგანდისტული ბერკეტი ხელთ და თქვენ მაინც ვერ შეძელით აი ამ ნაწილის გაბატონს. კიდევ ერთხელ, ანუ ჩვენ მოვისმენთ, სწორედ ამაზე ვსაუბრობდი, რომ აი ამ ციფრების ბრახაბრუხით, რომელიც თავიდან გვესმოდა, გაყალბებული თუ ბათილი ბიულეტენები ასე შემდეგ, შექმნეს ნარატივი, თითქოს და ეს იყო რაღაც ტოტალური თუ როგორც იქნებოდა გაყალბება და შემდეგ ნახეს, რომ არავინ არ დაიჯერა ეს ნარატივი, არც ერთმა უცხოელმა სადაკვირვებლო ორგანიზაციამ არ დაიჯერა. აი დიახ, რა გავიგეთ ჩვენ დღეს პარლამენტის პირველ სხდომაზე? ჩვენ ვცადეთ, რომ ჩაგვეწერა ის დეპუტატები, რომელთანაც მე დავახოს ასეთ უშუალო კომუნიკაცია დიდი ხანი არ ქონია, ანუ სხვა შორის ამას ეხებოდა ჩვენი ერთ-ერთი კითხვა ბევრთან და ვერც ერთი ამბობს, რომ ეს სწორი გადაწყვეტილებაა პრინციპში და არ გამოვრიცხავთ, რომ უახლოეს ხანებში კრიტიკული მედიის მისამართით ქართული ოცნება გაიხსნას. ჩვენ ყოველ შემთხვევაში ამისი დიდი იმედი გვაქვს, მაგრამ ამას დაზუსტებით ვერ ვიტყვით, მაგრამ პარლამენტი
პარლამენტშიც არ იქნება დებატი. პარლამენტში მხოლოდ ერთი პარტიის ხმა ისმის და მედიაშიც თუ არ ივლიან ტელევიზიებში. არ ვიცი საერთოდ პოლიტიკურ ველზე რა სიტუაცია იქნება. სადღაც უნდა იყოს დისკუსია და მათ ჭირდებათ სავარაუდოდ რომ ეს გადაწყვეტილება ამ ეტაპზე დამჩიხურ მდგომარეობაში ალბათ მიიღონ, მაგრამ ამის გარდა ჩვენ რა გავიგეთ? ნაწილი დეპუტატების წუხს იმის გამო რომ ოპოზიცია არ არის, ეს არ დაუმალავს. თუმცა ნაწილი ამბობს რომ აი ჩვენ მაგალითად ბოლოს შევწერეთ რამდენიმე ადამიანი, ვინც ამბობს რომ პრაქტიკულად ისინი მაინც არაფერს აკეთებდნენ აქ და იქნებიან თუ არ იქნებიან რაღაცასთი კონტექსტი დიდი მნიშვნელობა აქვს. და ერთი დეტალია, მათ მაინც აქვთ იმედი, რომ გარკვეული პოლიტიკური ძალები ან ცალკეული დეპუტატები შევლენ საქართველოს პარლამენტში და საინტერესო არის ის, რომ ნაციონალური მოძრაობის და ევროპული საქართველოს კონკრეტულად ბოკერიას მძევლებად მოიხსენიებენ ოპოზიციურ პარტიებს და მათ ურჩევენ, რომ გათავისუფლდნენ, ციტირებ, მათი ძევლობიდან და შემოვიდნენ საქართველოს პარლამენტში. თუმცა იშვიათი გამონა, ზოგიერთი გამონაკლისის გარდა, დღეს ყველა მჩახსნასიები, ანუ მემორანდუმი გაფორმდა და უარი თქვეს მათ პარლამენტში შესვლაზე. დანარჩენებიც არ შემოდიან პარლამენტში, თუმცა იქ პროცედურულ საკითხში დაიტოვეს გარკვეული სივრცე. საერთოდ ეს შენ ახლა ახსენებ ბოკერიას საკითხის აქტუალიზაციას დეპუტატთა შორის, ხომ? ამის საფუძველი გარკვეულწილად შექმნა ოპოზიციურმა ველმა თვითონ, განსაკუთრებით ალეკოელისაშვილმა და მისმა თანაპარტიელმა ლევან იოსელიანმა. ბოლო ორი დღეა მათგან ეს არის ძალიან აგრესიული ტიპის გზავნილი. დღეში რამდენჯერმე და თითო ინტერვიუში რამდენჯერმე იმეორებენ ისინი, რომ სწორედ ბოკერიას და უგულავას, ასე ვთქვათ, ზეწოლას გამოექცნენ ოპოზიციური მაგიდიდან. ამასთანავე ვერ გარისკეს პარლამენტის პირველ სხდომაზე დასწრება ალეკოელისაშვილმა და ლევან იოსელიანმა. და ამიტომ დარჩა ქართული ოცნება მარტო პირველ სხდომაზე. მაგრამ არ ვიცით რა მოხდება შემდეგ. ფაქტია, რომ სიმძიმის ორი ცენტრია ახლა. არჩევნები ზოგადად იმისთვის ტარდება, რომ შენობაში, პარლამენტში შემოვიდეს, ასე ვთქვათ, ყველა პარტია, რომელიც აირჩია ხალხმა, მაგრამ იცით, რომ ოპოზიცია ამ არჩევნების შედეგებს არ აღიარებს, ამიტომ მოსალოდნელია, რომ გარდამოლაპარაკების მაგიდისა იაქტიურებს ოპოზიცია ქუჩაშიც. ან ექნება რაღაც ტიპის ისეთი აქტიურობა პარლამენტს მიღმა, რომელიც მას მისცემს ბრძოლის გაგრძელების საშუალებას. ანუ ოპოზიციამ უნდა თქვას რა სტრატეგიით იმოქმედებს და საინტერესოა დიალოგი გაგრძელდება თუ არა და თუ გაგრძელდა როგორ გაგრძელდება ეს დიალოგი. სხვა შორის საინტერესოა ფორმატიც. იცით, რომ 4 მოთხოვნა და მთავარ მოთხოვნაზე ეს არის ახალი არჩევნები, ხელისუფლება არ თანხმდება საჯარო განცხადებებიდან, ჩვენ ეს ასე ვიცით. რა შეეხება პოლიტპატიმრების საკითხს, ამაზე იგივე ალეკოელისაშვილი დუმს დეტალებს ვერ ვიტყვიო, ამბობს, ეს პროცესს დააზიანებსო. ქართული ოცნება კი საერთოდ არ აღიარებს პოლიტპატიმრების არსებობას, თუმცა ჩვენ აი ვესაუბრებოდით ნინო წილოსანს და აღნიშნეთ, რომ აი წუხელ ყველასგან მოულოდნელად, მათ შორის პატიმრებისგან მოულოდნელად შეიცვალა ახკვეთის ღონისძიება და ორი ადამიანი, რომელიც პოლიტპატიმრად მიაჩნდა ოპოზიციას, გამოუშვა მოსამართლემ ციხიდან. მოკლედ, ამ პარლამენტს ჯერ ბევრი აქვს მაინც სამუშაო იმისთვის, რომ ლეგიტიმაცია შეიძინოს, თუნდაც საკუთარი საზოგადოების თვალში, ან თუნდაც იყოს საინტერესო სივრცე. ჩვენ არ ვიცით პრინციპში რა არის ამოცანა ამ შემთხვევაში უმრავლესობის. შესაძლოა ამოცანა ისიც იყოს, რომ ეს იყოს ერთ-ერთი მივიწყებული სივრცე. შესაძლოა ასე სურდეს მას, ვინც ამ პროცესს ფლიანთა კონტროლს. ჩაქრეს პარლამენტი, შეიძლება ვიღაც მიიჩნევს, რომ საერთოდ რა საჭიროა პარლამენტი და იყოს ფორმალურად. არც ამას გამოვრიცხვ. თუმცა ხერხულობას ალბათ მაინც შეუქმნის ეს. შიგნით ხედავთ რას ამბობენ, მაგრამ გარეთ ამაზე თulis, რომ რაღაცა ვადის გასვლის შემდეგ უკვე თუნდაც საერთაშორისო პარტნიორების მხრიდან, რომლებიც დღეს ცდილობენ, რომ ბალანსი შეინარჩუნონ და ზოგჯერ ოპოზიციას უთითებენ კიდეც, რომ პარლამენტში მუშაობა ჯობს გარეთ ყოფნას, ისინიც კი ქართულ ოცნებას ეტყვიან, რომ ამ რეჟიმში გაგრძელება რთულია, იმიტომ რომ ერთმნიშვნელოვნად დავასრულოთ ჩვენი დღევანდელი პოლიტმეტრი, ერთმნიშვნელოვნად ერთპარტიული პარლამენტი არის პრობლემა. არის
პრობლემა დემოკრატიული ქვეყნისთვის და არის პრობლემა თითოეული ჩვენგანის კრიზისის შექმნის შემთხვევაში და ჩვენ ვიცით რამ ხელა გამოწვევები აქვს ქვეყანას. პარლამენტი, როდესაც უმნიშვნელოვანეს პარლამენტი არის ერთპარტიული, ეს სერიოზული პრობლემაა. მართლაც დღეს მეტნაკლებად მხიარული დღე იყო მაინც საქართველოს პარლამენტში, უფრო მეტი აქტიურობა იყო რა თქმა უნდა აი ამ ფლიგელში და ეს ჟურნალისტების აქტიურობაშიც გამოიხატა, ისინი კომენტარების აღებას ცდილობდნენ, ინვენტარიც დაიმტვრა, მე მგონი ახალი მოიტანეს მას შემდეგ. მოკლედ, წინ საინტერესო პროცესები გველოდება, ვნახოთ როგორ განვითარდება პოლიტიკა საქართველოში. ეს იყო პოლიტმეტრი. დიდი მადლობა ყურადღებისთვის. მადლობთ.